ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის დონალდ ტრამპის გადაწყვეტილებამ, რომელიც პარიზის კლიმატის შეთანხმებიდან ამერიკის შეერთებული შტატების გასვლას ითვალისწინებს ევროკავშირში, აზრთა სხვადასხვაობა გამოიწვია. კლიმატის შესახებ პარიზის საერთაშორისო შეთანხმება გლობალურ დათბობასთან ბრძოლას გულისხმობს. პრეზიდენტმა ტრამპმა ასევე განაცხადა, რომ ის მაქსიმალურად გაზრდის ნავთობისა და გაზის წარმოებას. ჩვენ გვჭირდება რეაგირება. ცხადია, რომ ჩვენ ევროკავშირმა გავაკრიტიკეთ ამერიკის შეერთებული შტატების გასვლა პარიზის კლიმატის შეთანხმებიდან. მიგვაჩნია, რომ ეს არ არის სწორი ნაბიჯი, რადგან კლიმატის ცვლილებასთან ბრძოლა არის გლობალური გამოწვევა და ჩვენ ეს ერთად უნდა დავძლიოთ. ტრამპმა ამ შეთანხმებაზე უარი თქვა პრეზიდენტობის პირველ ვადაშიც. მისი გადაწყვეტილება პრეზიდენტმა ბაიდენმა შეცვალა და 2021 წელს ამერიკის შეერთებული შტატები პარიზის შეთანხმებაში დააბრუნა. ვფიქრობ, მწვანეთა უმრავლესობას, სოციალ-დემოკრატებსა და ასევე ქრისტიან-დემოკრატებს მოუწევთ მწვანე შეთანხმების შეცვლა, რაც დიდი დაბრკოლებაა ევროპის ეკონომიკის განვითარებისთვის. გასული წელი იყო ყველაზე ცხელი. მინდა ვთხოვო ბატონ ტრამპს, ნახოს როგორ გაუმკლავდება სანტა-ანას ძლიერ ქარს, რომელმაც გაანადგურა ლოს-ანჯელესი, მას შემდეგ, რაც მან შეერთებული შტატები გაიყვანა საერთაშორისო შეთანხმებიდან. ახლა არა მხოლოდ პარიზის კლიმატის შეთანხმებასთან, არამედ სხვა შეთანხმებებთან ერთად, რომლებიც მიზნად ისახავს კლიმატის ბრძოლასთან წახალისებას, ევროკავშირი ძალიან ფრთხილად უნდა იყოს. ერთი რამ ცხადია, ტრამპის პირველმა ნაბიჯებმა უკვე გამოიწვია დებატები ევროკავშირში. იმის შესახებ, თუ რა სახის რეაგირება უნდა მოჰყვეს ტრამპის გადაწყვეტილებებს.